1121. 1089, 1125 წლები. მეთორმეტე საუკუნე. მეთორმეტე საუკუნეში. იმიტომ რომ საქართველო ამ პერიოდში იყო ყველაზე ძლიერი და თამარ მეფეს იყო მეფე რა. ხო და მაგიტომ თამარის გამო დაწერა. თამარის გამო დაწერა. ჩვენ ეს წლები იმიტომ დავწერეთ, რომ თურქ-სელჩუკების ხოცვა, ჟლეტვა კარგად გვენახა. სად არის შენი მეფე? ნუ ასე იცავს თავის ქვეშევრდომებს. ჩემი მეფე თავის რჩეულ მხედრობასთან ერთად არის და თქვენს დასამარცხებლად მოემართება. ჩაადგა დავით მეფე აფხაზთა, ქართველთა, რამთა, კახთა და სომეხთა მეფისა და შარვანშა და შაჰანშა და ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა და ბრძანა მეფემ ჩახერგო გზები უკან დასახევით და იყო ბრძოლა, იყო.